წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, სინანული ხე ცხოვრებისა, ნაწილი მეთერთმეტე. უხილავის ხილვა შესაძლებელია მეტად ცხადადაც და უფრო ნაკლებად ცხადადაც. არიან ასევე დიდი ქველმოქმედნი და ქველმოქმედნი უფრო მცირე ხარისხით. არიან მეტად მოშურნენი და მცირედ მოქმედნი და არიან ასევე მცირედ მოშურნენი და მეტად მოქმედნი. მართალი, პატარ-პატარა საქმეებითაც მოწყალე ყობს ღმერთს უფრო მეტად, ვიდრე სხვა მრავლის მოქმედი, რადგან ღმერთი ხედავს არა მოქმედებას, არამედ ადამიანის შინაგან განზრახვას. მისი თვალი განისვენებს არა იმაზე, თუ რა გააკეთა ადამიანმა, არამედ იმაზე, რაც მოშურნეთ არის აღსრულებული. ამგვარი მსჯელობით გამოწვეულ გაცბუნებას სახარებაში ნახსენები ქვრივი გააქარწყლებს. მიუხედავად იმისა, რომ მან ორი წვლილი გაიღო, უფრო ის ყოველთასა დაზდვა ფასის საცავსა. ამგვარადვე ისრაიტელები, რომლებმაც საწამებელის კარავში თხის მატყლი მიიტანეს, მდიდრები სწორად იკურთხნენ და ის ადამიანები ბისონს ოქროში რომ გრეხდნენ, იმათ თანასწორად შეირაცხნენ, რომლებმაც მატყლისგან საბურველი მოქსოვეს საწამებელი კარვისთვის. წმინდანები სხვადასხვანაირ ძღვენს წირავენ ღმერთს, განსხვავებისაებრ მათში დავანებული მადლისა. თუმცა ყველა სათნოება აპურებს ღმერთს, მაგრამ ყველაზე დიდ დღესასწაულს სინანული განუმზადებს. აკი სახარებაც გვაუწყებს, რომ ღმერთი უფრო მეტად ხარობს ერთისათვის ცოდვილისა, რომელმან შეინანოს, ვიდრეღა 99-თან მათ მართალთა. სინანული დღესასწაულს უწყობს ღმერთს და ის ზეცასაც მოუხმობს ნადიმზე. ანგელოზები ხარობენ, როდესაც მათ სინანული იწვევს სერობაზე. ზეცის ძალთა დასები ნადიმობენ სინანულისგან გამხიარებულნი. სვარაკებსა და ცხვრებს როდი უკლავს მათ სინანული, არამედ ცოდვილი ადამიანების ცხონებას წინა დაუგებს. სინანული მსხვერპლად წირავს ცოდვილებს, მაგრამ ისევ აცოცხლებს მათ. აკვდინებს და ისევ აღადგენს კუდრეთით. ეს როგორ ხდება? ისმინე. სინანული ცოდვილებს იღებს და მართლებად აქცევს. გუშინ ისინი მკვდრები იყვნენ. დღეს ცოცხლები არიან უფლისათვის სინანულის მიერ. გუშინ უცხოები იყვნენ, დღეს უფლისანი არიან. გუშინ უსჯულოები, დღეს წმინდანები. სინანული ჩემო საყვარლებო, უზარმაზარი ბრძმედია, სპილენს ოქროთ რომ გარდაქმნის და ტყვიას ვერცხლად. ო, რამ დიდრულ ძღვენს აღულნენ ღმერთს სინანული, როგორ სარგებელი მოაქვს თავისი საქმის წარმოებით. გადაადნობს და საზღაურს არითხოს. მას არც შეშა და ცეცხლი სჭირდება და არც დაქირავებული მუშები. ეს არანაირი ხელოვნება, როგორი გამოგონება, როგორი ძალია გარდაქმნისა. ტყვია თვითონვე გადაიდნობს თავის თავს. ეს როგორ? ისე, რომ ცოდვილები თვითონვე იქცევიან ბრძმედად თავის თავისთვის. სინანულის სულთქმა, სულ სხეულის წინააღმდეგ რო ააჯანყებს, ისეთ ცეცხს ანთებს, რომ ცოდვები თავის თავად დნება. როგორ სიტკბოებასა და შემსუბუქებას განიცდის სული, მან კი ერებების გამაგრებაში მაშინ დაიშლება, როდესაც ცრემს აღმოაცენებს ის, ვინც სულთქვამდა. დამონანიება განსწმენს წინანდელ, უკვე დაშლილ ცოდვისმიერ შინაგან განკურივებებს მანამ, სანამ მადლი გონებას შეერთვება და ტყვიას ოქროთ გარდაქმნის. თუ გინახავს, როგორ იღებს მინა იაგუნდის, ზურმუხტისა და საფირონის ფერს, მაშინ არ დაეჭვდები, რომ სინანული თითქოს ტყვიას ვერცხლად გარდაქმნის და სპილენს ოქროთ. თუ კაცობრივ ხელოვნებასაც შეუძლია ერთი ნივთიერების შერევა მეორესთან და ძველისთვის ახალი სახის მიცემა, მას საღვთო მადლს რამდენად მეტად ძალუც კიდევ უფრო მეტი სახსრულება. ადამიანი მინას, ოქროს ფურცლებს აფარებს და ის, რაც წინად მინა იყო, ოქროს შესახედაობას იღებს. ასევე იმ ადამიანს, რომელიც გუშინ უსჯულო იყო, საღმრთო მადლი დღეს ღვთის მონად აქცევს.
დააქცევს არა ზედაპირულად და გარეგნულად მხოლოდ, არამედ სინდშიც საღმრთოდ. ადამიანმა რომ მოინდომოს და მინას ოქრო შეურიოს, ის ოქროსებრ მინას მიიღებს. მაგრამ ადამიანი ხარჯებს ერიდება, ის ოქროს ყველაზე თხელ ფირფიტებს აფარებს მინას და ამგვარად აღწევს ამას. სინანული კი ეფუძნება რა ღმერთის სათნოებას, სულიწმინდის მადლს აზიარებს მონანულს და სავსებით გარდაქმნის მას ღვთისშვილად, რათა მას არამარტო გარეგანი ვარაყი ჰქონდეს, არამედ შინაგანი სამეუფო ზეზი ამშვენებდეს.